ჩვენ წავიღეთ სპექტაკლი ცხენის ისტორია პეტერბურგში, იქ იყო რუსულენოვანი თეატრების ფესტივალი, არა რუსეთის, არამედ პირიქით იმ თეატრების, რომლებიც არიან რუსეთს გარეთ, და ასეთ თეატრი ძალიან ბევრია. ასეთ თეატრებია ისრაელში, კანადაში, ამერიკაში, საფრანგეთში, გერმანიაში, ბალტიისპირეთში და საერთოდ ყოფილი საბჭოთა კავშირის ყველა ქვეყანაში შენარჩუნებული ეს რუსული თეატრები. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან თავხედური ნაბიჯი იყო ჩემს ხელ, იმიტომ რომ ცხენის ისტორია პეტერბურგისათვის, ეს არის საკულტო სპექტაკლი თავის დროზე გიორგი ტოლსტოის მიერ დადგმული და ლებედევის მონაწილეობით, და რა თქმა უნდა ძალიან უცდიდნენ ამ სეირის სანახავადაც კი იყვნენ, მე ფიქრობ, რუსული. ჩვენი სპექტაკლი რადიკალურად განსხვავებულია, ის საერთოდ არ გავს იმ სპექტაკლს ფორმის თვალსაზრისით, თამაშის ხერხის თვალსაზრისითაც, და ამიტომ მათთვის ძალიან და ძალიან მოულოდნელი იყო, და რუსული რეჟისორული ელიტა მთლიანად ესწრებოდა სპექტაკლს, და რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან ამაღლებელი. ამ შემთხვევაში ეს ხოლო ტერიტორია იყო რუსული, იქ იყო რეალურად შეკრება რუსულენოვანი თეატრების სხვადასხვა ქვეყნების. ანუ ეს იყო ფესტივალი, ეს არის ფორუმი.